11 aprilidan ექიმი ვალდებული იქნება მედიკამენტი მხოლოდ გენერიკული დასახელებით გამოწეროს. Ჯანდაცვის სამინისტროს ცნობით ფარმაცევტი მომხმარებელს ჯანდაცვის სამინისტროს მიერ შემუშავებულ გენერიკული მედიკამენტების სიიდან სამ ყველაზე იაფ წამალს შესთავაზებს. მოქალაქე კი თავად გადაწყვეტს, რომელი მწარმოებლის და რა ღირებულების წამალი შეიძინოს. Სიახლე მეორე ჯგუფის ფარმაცევტულ პროდუქტს შეეხება. Იცვლება ფსიქოტროპული მედიკამენტების გამოწერის წესიც. Ფორმა ნომერი 2, რეცეპტი ქაღალდზე აღარ გაიცემა და მისი გამოწერა მხოლოდ ელექტრონული ფორმით მოხდება. Რეფორმა ფარმაცევტული სფეროს გამჭვირვალობას, მოსახლეობისთვის ხარისხიანი და ხელმისაწვდომი მედიკამენტების უზრუნველყოფას ისახავს მიზნად.